რა მოხდება სულ მალე? მოგესალმებით. ექსპრეს საჯარო გაშლა შორცის ფორმატში ორ ვარიანტად. რაგელი სულ მალე. ვარიანტი პირველი და ვარიანტი ორი. ვარიანტი პირველი და ვარიანტი მეორე. დააპაუზეთ ეკრანი და მოდით ვნახოთ, რა გელოდებათ სულ მალე. პირველი ვარიანტი, ამეთოსტო, რა გელით სულ მალე, მოდით ვნახოთ. საინტერესო შეხვედრა, სასიამოვნო ემოციების გაცვლა, შენ თქვენთვის სასიამოვნო და ძვირფას ადამიანთან ერთად. ეს შეიძლება იყოს პაემანი, ეს შეიძლება იყოს დიდი ხნის მეგობარი, უნახავი, რომელსაც ნახავთ, დროს სასიამოვნოდ გაატარებთ. მოკლედ, ეს არის არკანი, რომელიც გეუბნებათ, რომ წინ ძალიან საინტერესო, სასიამოვნო და ბევრი კარგი ემოციის გაცვლა მოხდება კონკრეტულ ადამიანთან, რომელიც ძალიან გესიამოვნება და ძალიან გაგაბედნიერებთ. ეს შეიძლება იყოს კოლეგა, რაიმე ერთობლივი საქმე გქონდეთ ადამიანთან, ერთი მისწრაფებები, ერთი მიზნები, ერთ რაღაც პროექტზე მუშაობდეთ შეიძლება, ან შესაძლოა უბრალოდ ესეთი გარკვეული სამსახურეობრივ სფეროში გქონდეთ გარკვეული სასიხარულო ამბები, წარმატება, საჩუქარი, ხო? ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ მთავარი არის ის, რომ ეს თქვენ ძალიან, ძალიან გაგახარებთ. და მეორე ვარიანტი, თქვენ რა გელით სულ მალე. რა მაგარია, როგორი თევზუკიები ამოვიდა პირველ და მეორე ვარიანტში. თქვენც ასევე, თქვენ მე მიმაჩნია, რომ გაცნობიერების იმ ეტაპზე ხართ, როდესაც სამყაროს ახლიდან შეიცნობთ. ეს არის ახალი თქვენ, ახალი დაბადებული გარკვეული ემოცია, გრძნობა, რომელიც მზად არის, რომ სამყარო სხვანაირად დაინახოს, ბევრად რომანტიულად, ბევრად თბილად, ბევრად რბილად, ბევრად ლამაზ ფერებში, დააფასოს თითოეული წუთი, თითოეული წამი, შეიგრძნოს სიცოცხლე და მისი ინტენსიობა, ხო? აი ესეთი საინტერესო არკანი, კიდე რა გელით სულ მალე, მოდით ვნახოთ. პენტაკლების ტუზი. გარკვეული ფინანსური საჩუქარი, ფინანსური წარმატება. გადაფხიკეთ ლატარია, არ ვიცი. ხო, ითამაშეთ, შეიძლება გამარჯვებული გახდეთ, გარკვეული პატარა ან არც თუ ისე პატარა თანხა მოიგოთ, რომელიც ძალიან გაგახარებთ, ხო? მატერიალური საჩუქარი, ფინანსური საჩუქარი. კარგი შანსები იმისა, რომ ვთქვათ, თქვენი ფინანსები კიდევ უფრო და უფრო მეტად გაზარდოთ და წარმატებული გახადოთ. კი ბატონო, კი ბატონო. აქ მე მაჩვენებს, რომ თქვენი, ესე იგი, ის რაც დათესეთ, აუცილებლად მიიღებთ შედეგს და ეს შედეგი იქნება ძალიან, ძალიან ნაყოფიერი და კარგი. ჩვენ სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს.